Balo Kerdiqoshvili Gorshi tsxorobs. Profesiit mshenebeli inzhinerma usamsakhuro darchenis shemdeg mezarmeoba gadaqvita, tumtsa ar gaumartla. Bolo tslebia sakhmtsipostan sasamartlo davaqs. Balo meugles da samshuls periodulad gamochenili samushaoti inakhavs. Khan inzhinerad mushaobs, khanats rigit mushad. 2007 tslis gazapkhulze puli shonlis shansi gauchnda. Tskhinvalshi mtskhorebma natsnobma Zakaria Valievma თბილისში ალკოჰოლური სასმელების ყიდვა და ერგნეთში მისთვის მიტანა შესთავაზა. მე უნდა ესე იგი მეყიდა, საბუთების წესრიგში ყოფილიყო, მეყიდა, როგორც საქართველოს კანონების რაც იყო დაცული ყოფილიყო და პასუხისგებელი ვიყავი თბილისიდან, რომ წავამიღო გორში და გორიდან ერგნეთამდე მიმეტანა ამ კაცისთვის რა. 2000 ლარამდე ქრჩებოდა რა. და ესა ხდუნა მომხდარიყო, ესე იგი, რაღაც ორი კვირის განმავლობაში რა. ცხინვალელმა თანხის ნაწილი წინასწარ მისცა. მეორე ნაწილი ბალო მეგობრებისგან ისესხა. ქერდიყოშვილი ინდმეწარმე დარეგისტრირდა და თბილისში დაახლოებით 120,000 ლარის ალკოჰოლური სასმელები შეიძინა. სასმელები იყო საზღვარგარეთული. აი ფრანგული ფრანგული იყო, ზოგი შვეიცარიისა. მე მანამდე ავედი. აი საბუთები ვაჩვენე რომ აი საბუთები მაქვს, აი საბუთებით ხო არაფერი პრო არა ნახეს იქა. ყველაფერი არაფერი პრობლემა, ყველაფერი რიგზე გაქვს. ერგნეთში ხო იქ იყო სხვადასხვა საუშიშროებაც, სპეცნაზი, საგადასახადოც და საფინანსო პოლიციაც, არ ვიცი რა, ყველა სამსახური სამსახური. რო ვაჩვენ ეს საბუთები, არაფერი პრობლემა არ აქვს, წამოიღებ რა. ორნაწილად გაყოფილი ტვირთის ერთი ნაწილი ქერდიყოშვილმა ადმინისტრაციულ საზღვარზე უპრობლემოდ გადაიტანა და დამკვეთ ჩააბარა. თუმცა მეორე ნაწილის გატანის უფლება ქართულ საგუშაგოზე არ მისცეს. ტვირთი ფინანსურმა პოლიციამ ჩამოართვა და შეპესე ტრანსტერმინალში დაასაწყობა. ორთვიანი გაჭიანურების შემდეგ საგადასახადო სამსახურმა ქერდიყოშვილი დააჯარიმა. ჯარიმა დაწერეს 65,000 რაღაც. რო არ დავწერო, მე სამსახურს დავკარგავ. არა და მაძალებენ რა. ჯარიმა ქერდიყოშვილმა სასამართლოში გაასაჩივრა და ტვირთის დაბრუნებაც მოითხოვა. გორის რაიონულმა სასამართლომ ჩათვალა, რომ საგადასახადო ორგანოს ქმედება იყო არასწორი, ამიტომ იგი ეწინააღმდეგებოდა როგორც საგადასახადო კანონმდებლობას, აგრეთვე ზოგადად ადმინისტრაციულ საქართველოს ზოგადად ადმინისტრაციულ კოდექს, აქედან გამომდინარე ეს ოქმი ბათილად იქნა ცნობილი. საგადასახადო სამსახურმა გორის სასამართლოს გადაწყვეტილება ჯერ სააპელაციო, შემდეგ კი უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრა. ამან ქერდიყოშვილისთვის ტვირთის დაბრუნება გააჭიანურა. სასამართლოს სამივე ინსტანციის გავლას 15 თვე დასჭირდა. საბოლოო გადაწყვეტილება, რომლითაც ქერდიყოშვილს ჯარიმა მოეხსნა და ტვირთი უნდა დაბრუნებოდა, კანონიერ ძალაში 2008 წლის 10 სექტემბერს შევიდა. ქერდიყოშვილმა სასამართლოს გადაწყვეტილებით ხელში ტერმინალს მიაკითხა. ტერმინალის დირექტორმა უთხრა, რომ ტვირთს ვერ დაუბრუნებდა, რადგანაც სასმელები აგვისტოს ომის დროს დაიკარგა. ტვირთი დაკარგულია, წერილი მანდგიდელ, ჩამონათვალი მანდარი, რომელი ტვირთზე მე რა ტვირთი უნდა გავც. ომის შემდეგ უკვე რომ აღარაფერი აღარ იყო საწყობი, რომ გახიზნული იყო. ამიტომ ვერ გაეცი. როგორ გავცემდი ტვირთი აღარ იყო, რა უნდა გამეცი? აზე არამცე სასამართლო. ქერდიყოშვილის ხელს სასამართლოს აღუსრულებელი გადაწყვეტილება შერჩა. ბალო ქერდიყოშვილის დარჩა სააპელაციო სასამართლოს კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილება, რომლითაც მას ტვირთი უნდა დაბრუნებოდა. მას უთხრეს ცნობილი 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის დროს მისი ტვირთი დაიკარგა. შესაბამისად საგადასახადო ორგანო ამასთან დაკავშირებით პასუხს ვერ აგებდა. ამასობაში ქერდიყოშვილის ფინანსური მდგომარეობა დამძიმდა. მევალეები თანხის დაბრუნებას თხოვდნენ. ვალის ნაწილის გასასტუმრებლად გორში მდებარე ბინა გაყიდა. უმუშევრად და შემოსავლის გარეშე დარჩენილს ოჯახის შენახვა უჭირდა. ვალები თავარ გატენილი ესე და ყოველდღე მოდიან, ესე იგი მევალები მომეცი რა. და არაფერი არ არის, სკამი მე აღარა მაქვს, ის მე აღარა მაქვს არაფერი და ალუმინისა ფერადი რაც იყო და აგი ხეივნები დავჭერი და სათბურივით იყო დავჭერი და სულ ყველაფერი ესე იგი აგი ყველაფერი გავყიდე რა. ეხლა მაქვს ესე იგი ალბათ ავიცი რა, ქვეყანავალე კერძო პირებისა და ამხანაგია თუ ნათესავია და ბანკისა. ხო იმ მევალეს ესე იგი 12,000 ლარი ზლივძლიობით მივეცი რა. ცოლს მოხსენი, ესე იგი საყურია, ბეჭედია, თუ რაც იყო რა იყო დაფერ. მას შემდეგ რაც ტერმინალიდან ტვირთის დაბრუნების იმედი დაკარგა, ქერდიყოშვილმა გადაწყვიტა ისევ სასამართლოსთვის მიემართა და ტვირთის დაკარგვით მიღებული ზიანის ანაზღაურება სახელმწიფოსთვის მოეთხოვა, მაგრამ ახალ პრობლემას წააწყდა. ბაჟი ყოფილა საჭირო.
ესე იგი 3% ამ თახისა და ესე გამოდიოდა 3000 ლარი. 3000 ლარის გადახდის საშუალება მე არ ამქონდა რა და ამ მოსამართლეს წარუდგინეს საბუთები რა რომ ჩემი ეკონომიური მდგომარეობის თაობაზე რომ გაზი 2 წელი ჩაჭრილი მქონდა 256 ლარი მქონდა გადასახდელი ბავშვის გადასახდელი ინსტიტუტში 1900 ლარი გადასახდელი მქონდა და გამოცდებზე არ უშვებდნენ იქ შუქი იქ წყალი და იქ ნაგავი და ათა და ამავე დროს ეს ვალების სია საბანკო ბანკისა თუ კერძო პირებისა რა წაუყენეთ მაინც არაფერ არ უშველა კიდე გამოიტანა ის რომ განჩინება რომ ona გადაიხადო ნუ ვის ეს ხე 1000 ლარი შევიტანე მე კიდე ფთხოვე რომ ესე იგი აღარ არამა არც ეს ხათ არ აღშოულო ფულსა და არა მაინც გამოიტანა კიდე ბოლომდე ona გადაიხადო თან ერთი ის არის ეს ხო კარგი ესე იგი გადავიხადეთ ვის ეს ხე კიდე გადავიხადეთ რამდენი გადაიხადეთ 3000 სახელმწიფო ბაჟი კი 3000 თუ არ გადაიხდით რა მოხდებოდა არაფერი არ შედგებოდა ისა სასამართლო პროცესი თუ არა გაქვს ფული ესე იგი არაფერი ქერდიყოშვილი სახელმწიფო ზიანის ანაზღაურებისთვის 138000 ლარს თხოვდა თუმცა საქალაქო სასამართლოს მოსამართლე თეათადაშვილმა მოთხოვნა არ დაუკმაყოფილა საერთოდ ნული ლარი დააკისრა სასამართლომ თქვა რომ ბალო ქერდიყოშვილს საქართველოს სახელმწიფომ ანუ არანაირი ზიანი არ მიაყენა ანუ ზიანი შეიძლება მიაყენა ესე რომ ვთქვათ მაგრამ ვალდებულება იმისა რომ ტვირთი ანუ ტვირთის ანაზღაურება მოეხდინა საქართველოს სახელმწიფოს ეს სასამართლომ თქვა რომ ამის ვალდებულება ჩვენს სახელმწიფოს არ გააჩნია ესე რომ ვთქვათ ძალიან კარგად გამოიყენეს რუსეთ-საქართველოს ომი და გაამართლეს საგადასახადო ორგანოს ჯერ კიდევ 2007 წლიდან მოყოლებული არაკანონიერი ქმედებები საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების შეფასება ჩვენი იურისტ პაატაკი კვიძებს თხოვეთ ქონს მიერ წარმოდგენილი სასამართლო საქმის მასალების გასნობის შედეგად ვიყალიბდება ცალსახა პოზიცია იმასთან დაკავშირებით რომ ბალო ქერდიყოშვილისათვის საქონლის ჩამორთმევის შედეგად მიყენებული ზიანი უნდა ანაზღაურდეს სახელმწიფოს მხრიდან. კერძოდ, თუ გავითვალისწინებთ იმ გარემოებას რომ სასამართლო გადაწყვეტილებით არაკანონიერად იქნა აღიარებული სახელმწიფო ორგანოს მიერ გამოცემული გადაწყვეტილება, რომელთაც ბალო ქერდიყოშვილის ჩამორთო საქონელი და თუ ეს საქონელი დასაწყობდა საქართველოს სახელმწიფო დაწესებულების მიერ გამოყოფილ საწყობში ნებისმიერი მიზეზით ამ საქონლის დააკავების ან განადგურების შემთხვევაში პასუხისგებლობა ზიანის ანაზღაურებასთან დაკავშირებით ეკისრება სახელმწიფოს. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება უკანონოდ მიიჩნია ქერდიყოშვილის ადვოკატმაც და სააპელაციოში გაასაჩივრა. თუმცა აქაც ბაჟის პრობლემა წარმოიშვა. ნიშანდობლივია ის, რომ საქალაქო სასამართლოში გადახდილი 3000 ლარი პროცესის წაგების გამო სახელმწიფოს დარჩა. ქერდიყოშვილი სააპელაციოში 5000 ლარი მოსთხოვეს. კანონმდებლობიდან გამომდინარე, პირველ ინსტანციაში არის გადასახდელი 3000 ლარი, მეორე ინსტანციაში ბაჟის სახით 5000 ლარი, მესამეში 6000 ლარი. ანუ ეს არის მაქსიმალური ზღვარი, რომელიც დაწესებულია ბაჟის გადასახდელზე. კანონი სასამართლოს უფლებას აძლევდა როგორც გაენთავისუფლებინა საერთოდ, აგრეთვე გაენახევრებინა ბაჟი, ანუ შეემცირებინა, გაენახევრებინა შეიძლება 100 ლარი მოეთხოვა, აგრეთვე გადაევადებინა, გადახდა, ანუ პროცესის დამთავრებამდე. ანუ ეს ბალო ქერდიყოშვილს მოთხოვნილიც ჰქონდა და ბუნებრივია არც ერთი ეს შემოდგომა არ დაკმაყოფილდა. ბაჟისგან გათავისუფლება ან შემცირება ქერდიყოშვილის ადვოკატმა სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე ნათია ქუთათელაძეს ორჯერ სთხოვა, თუმცა ორჯერვე უარი მიიღო. ბაჟისთვის ბალო სოფელ შავშვებში მამა პაპისეული სახლის გაყიდვა ცდილობს, მაგრამ უშედეგოდ. შესატანი არის 5000 ლარი, რომელიც მე არ ამაქვს. თუ მყიდვას მინახავს ვინმე გავყიდი რა ყველაფერს რა არც არის თორე ამასაც ვყიდი რა იყიდებ არ იყიდებ ამ სახლს კი რატო აქ არ უნდა სახლე არა არ არის მყიდველი უწყლო ქვეყანა რო არის არ უნდა რა მე ერთ სავ თხოვდი კიდე სასამართლოს რომ იქნება მე გატყუებ და რა ჩამოდით მა სასამართლო ძიება ხო არსებობს არა ჩამოდით დაინტერესდით როგორ ამ ცხოვრობ, რა ყოფაში, რა მდგომარეობაში იქნება გატყუებთ, ესე იგი შესაძლებლობა მაქვს, ვარ დიდი ბიზნესმენი, ფული მაქვს რაღაცა და აი ტყილ საბუთებს ვაგროვებ რომ მართლა ესე მიჭის რა. არაფერი რეაგირება რა.
სამართლიანობის აღდგენის თხოვნით ბალო ქერდიყოშვილს მაღალი თანამდებობის პირებისთვის ათეულობით წერილი აქვს მიწერილი. Პირადად შეხვდა პარლამენტის თავმჯდომარეს დავით ბაქრაძეს. Ამბობს, რომ ბოლო იმედად პრეზიდენტის სააკაშვილი მიაჩნია. Თუმცა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ჩაბარებული რამდენიმე წერილიდან პასუხი არც ერთზე არ მიუღია. 6 ოქტომბერს ადმინისტრაციაში მეოთხე წერილი ჩააბარა. სააკაშვილს სამჯერ მიუმართე. Თან მომხრე ვარ მაგის იქაც. მართლა ვირჩი ორჯერ, მართლა. წმინდაგან მართლა მივეცი ხმა. ეხლა მეოთხე თუნდა მიუმართა. ბაქრაძეს ორჯერ. აი გადაევი რო იყო შემოსავლების ნოღაიდელის დროსა. იმას, იმის მოადგილეს. პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენელს ბალო ტელეფონითაც ესაუბრა. ადმინისტრაციაში ველაპარაკებოდი ტელეფონით ხო დარეკვა შეიძლება რა? ქალბატონ მამიპასხა რომ მე შეიძლება რამე მეთქი. არ ვიციო რა. თუ სასწაული მოხდა გეშველება. ამ საქმეზე კომენტარის მიღება ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურიდან მცადეთ, თუმცა უარი გვითხრეს. ამ საკითხზე მუშაობენ, რომ ჩვენი ხელიდან კომენტარი არ იქნება. ქერდიყოშვილი ხუთი წევრისგან შემდგარი ოჯახის შენახვას დღემდე ახლობლების დახმარებით ახერხებს. ჩემი და ზაღანგი ისა მიგზავნის ხოლმე რუსეთიდან თავის პენსიის ნახევარს ერთი 150-160 დოლარს აგზავნის ყოველთვე, ეს 4 წელია ყოველთვე აგზავნის ხოლმე. და ესე რა გაჭირებით გავაკ თავი. აი ვიღაცამ რომ მითხრას არა, მე სასამართლოზეც გამოცხადე. ვიღაცამ მითხრას რომ 1% დაარღვი რაღაცა. ესე იგი შევეშვები. ეს იგი გეკუთნის, მაგრამ არ გეკუთნის რა. მართალი ხარ, მაგრამ ვერ ვიგებ. ქერდიყოშვილს იმედი აქვს, რომ 5000 ლარიან ბას შეუმცირებენ და სააპელაციო სასამართლო მისარჩელს განიხილავს. ამბობს, რომ დამარცხების შემთხვევაში ბრძოლის შეწყვეტას არაპირებს. კიდევ ერთი მოქალაქე, რომელიც სახელმწიფო უწყებების უკანონო ქმედებამ შემოსავლის გარეშე დატოვა, ნონა მარტიაშვილია. მარტიაშვილს ვაზიანის სამხედრო ბაზაზე ოფიცრებისთვის სასადილო ჰქონდა მოწყობილი და წლიურად დაახლოებით 100000 ლარიანი ბრუნვაც ჰქონდა. სასადილოს მოწყობის უფლება მას ეკონომიკის სამინისტრო მისცა. 2004 წელს გამოცხადდა ტენდერი, მივიღე ტენდერში მონაწილეობა, ერთ-ერთი გამარჯვებული ფირმა მევიყავი და გავაფორმე 2004 წელს ხელშეკრულება ეკონომიკის სამინისტროსთან 5 წლის ვადით. სამშენებლოში გავაკეთე კაპიტალური რემონტი, რომელიც გასცდა 40000 ბევრად მეტად. გავაკეთეთ კაფე ბისტროს სტილში, რომელიც მოემსახურებოდა ოფიცრებს. ფართი იყო 570 კვადრატული მეტრი, ამაში შედიოდა დამხმარე ფართით და ამაში შედიოდა ძირითადად დარბაზიც და ეს ემსახურებოდა ერთდროულად 300 ადამიანს. მარტიაშვილმა აულაბარში სახლი გაყიდა. აღებული თანხით ვაზიანის სამხედრო ბაზაზე იჯარით აღებული შენობა გაარემონტა და ინვენტარით აღჭურვა. 3 წელი ჩვეულებრივ მუშაობდა. პრობლემები 2008 წელს დაეწყო. 13 თებერვალს მარტიაშვილი ეკონომიკის სამინისტროში დაიბარეს და ახალი ხელშეკრულება გაუფორმეს. სამინისტროს მოთხოვნით სახელმწიფოსთვის გადასახდელი წლიური ქირა სამჯერ გაიზარდა და 3700 დოლარი შეადგინა. მარტიაშვილი დათანხმდა. თუმცა იმავე დღეს მოულოდნელი რამ მოხდა. მე და ჩემი ძმა დავით მარტიაშვილი წავედით ეკონომიკის სამინისტროში დამატებით ხელშეკრულების გასაფორმებლად და ამ დროს მოხდა ესეთი რაღაცა, რომ გვირეკავს მეუღლე, რომ შემოვიდა სამხედრო პოლიცია და გვთხოვს, რომ დავკეტოთ ობიექტი და რა გავაკეთოთ. ჩვენი პასუხი იყო იქიდან, რომ წინააღმდეგობას ნუ გაუწევთ, ობიექტი დაკეტეთ, გასაღებები არ ჩააბაროთ და ყველა გამოდით. ჩვენ ხედა რა თქმა უნდა იყო მოთხოვნა საბუთის, პოლიციამ არანაირი საბუთი არ წარმოადგინა, გვითხრა, რომ ესეა გადაწყვეტილი თავდაცვის სამინისტროში. სტრატეგიული დანიშნულების ობიექტია და არ საჭიროებს, რომ იყოს აქ ეს კაფე. სამხედრო ბაზიდან გამოძევების შემდეგ მარტიაშვილმა ეკონომიკის სამინისტროს მიმართა და ხელშეკრულებით აღებული ვალდებულების შესრულება მოსთხოვა. ობიექტზე შეშვების ნაცვლად სამინისტრომ მარტიაშვილს ხელშეკრულება ვადაზე ადრე ცალმხრივად შეუწყვიტა. ეკონომიკის სამინისტროს ამ გადაწყვეტილებას საფუძვლად თავდაცვის მინისტრის დავით კეზერაშვილის წერილი დაედო. კეზერაშვილი ეკონომიკის მინისტრს წერდა, რომ სტრატეგიული მოსაზრებებიდან გამომდინარე მარტიაშვილთან ხელშეკრულება უნდა გაუქმებულიყო. მარტიაშვილს ბაზაზე დაბრუნების კანონიერი საფუძველიც მოუსპეს.
ეკონომიკის სამინისტროს ეს გადაწყვეტილება მან სასამართლოში გაასაჩივრა. როდესაც ნონა მარტიაშვილმა გაასაჩივრა ეკონომიკური განვითარების მინისტრის ბრძანება იჯარის ხელშეკრულების ვადამდე ადრემოშლის თაობაზე, სასამართლომ ბათილად ცნო აღნიშნული ბრძანება როგორც უკანონო და დაავალა ეკონომიკური განვითარების სამინისტროს, რომ გაეგრძელებინა ურთიერთობა მარტიაშვილთან. მიუხედავად სასამართლოს ასეთი გადაწყვეტილებისა, მარტიაშვილს სასადილო სამუშაოების უფლება აღარ მისცეს. ცხრათვიანი სასამართლო განხილვის პარალელურად უმუშევრად ბიზნესის გარეშე დარჩენილი მარტიაშვილის მდგომარეობა დღითიდღე მძიმდებოდა. ბანკები და კერძო პირები მეწარმეს აღებული ვალების გასტუმრებას თხოვდნენ. BTI ბანკმა მეგობრების ქონება გამიყიდა და თავისი ბალი დაიფარა. კერძო პირების ვალები მაქვს. ამას მარტიაშვილის ოჯახის წევრების პრობლემების დაემატა. ძალიან ძიმე მდგომარეობაში მყავდა უკვე დედა. აღარ მქონდა უკვე აღარც საცხოვრებელი ფართი, აღარ მქონდა იმის საშუალება, რომ მე ბინა მექირავებინა თბილისში, წამალი მიმეწოდებინა ამ ადამიანისთვის დროულად, ეგერ გითკენ სამადლოთ. ისევ ძველ თანამშრომელთან, გამყიდველთან ცხოვრობდით რამოდენიმე თვის განმავლობაში. დღითიდღე მძიმდებოდა ამ ადამიანის ისარაქვია მდგომარეობა, როგორია უყურებს საკუთარ დედას, რომ ხელში გაკვდება და არაფრის საშუალება არ გაქვს. სასადილოს დაბრუნების იმედის გადაწურვის შემდეგ მარტიაშვილმა ბაზაზე დარჩენილი კუთვნილი ინვენტარის და პროდუქციის დაბრუნებისთვის დაიწყო ბრძოლა. სასამართლოში მის უფლებებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს. იურისტებმა სასამართლოს დამოუკიდებელი აუდიტის მიერ მომზადებული დასკვნა წარუდგინეს. აუდიტის თანახმად ობიექტიდან გამოძევების დროს იქ 66000 ლარად ღირებული პროდუქცია და 24000 ლარად ღირებული ინვენტარი დარჩა. გარდა ამისა, აუდიტის თანახმად ხელშეკრულების შეწყვეტით მარტიაშვილმა 192000 ლარი შემოსავალი დაკარგა. მას არაერთი წერილი ქონდა მიწერილი ეკონომიკური განვითარების სამინისტროს სახელზეც, თავდაცვის სამინისტროს სახელზეც და ითხოვდა, რომ ამ ინვენტარის გატანაში მოხმარებოდნენ. მას ქონდა ინფორმაცია შემდგომ, ანუ ერთი წერილი გვაქვს ერთ-ერთ საინტერესო, სადაც წერს, რომ ჩვენთვის ცნობილია, რომ აპირებენ განადგურებას ან ინვენტარის დაგხვდით, რომ გამოყოთ ვინმე, რომ წავიდეთ და გამოვიტანოთ. ამას რეაგირება არ მოყვა და სამწუხაროდ შედეგად მოყვა ის, რომ განადგურდა ეს ქონება. ამ კადრებში მარტიაშვილის კუთვნილი ინვენტარის ბაზიდან გატანაა ასახული. აქ კარგად ჩანს, რომ ინვენტარი შემდეგ განადგურებულია. კადრები მარტიაშვილმა მოგვიანებით ნაცნობი სამხედროების მეშვეობით მოიპოვა. თავდაცვისა და ეკონომიკის სამინისტროსთან რამდენიმე თვიანი ფუჭი მოლაპარაკების შემდეგ მარტიაშვილისთვის მისი ბაზიდან გამოძევების რეალური მიზეზი გახდა ცნობილი. მან შეიტყო, რომ ვაზიანის სამხედრო ბაზის კვებით უზრუნველყოფა კომპანია მეგაფუდ ჩააბარეს. მეგაფუდმა ბაზაზე ისეთივე ობიექტიც მოაწყო, როგორიც მანამდე მარტიაშვილს ჰქონდა. ჩემი ტერიტორიიდან გამოძევება მოხდა მეგაფუდის შემოსვლიდან რამოდენიმე თვეში, ერთი თუ ორ თვეში და როგორც მე ინფორმირებული ვარ, ჩემი გამოსვლიდან 10 დღეში მეგაფუდმა სხვა შენობაში, სასადილოს შენობაში გახსნა მაღაზია. ანალოგიური გააკეთა ხაჭაპურის საცხობი, სურსათის მაღაზია და პირველად მოხმარების საგნების მაღაზია. იმ პერიოდში მინისტრ კეზერაშვილის გადაწყვეტილებით თავდაცვის სამინისტროს ობიექტების კვებით უზრუნველყოფა მეგაფუდ ჩაბარდა. შეპესე მეგაფუდი პარლამენტარ არჩილ გეგენავასთან დაკავშირებული კომპანიაა. ფირმის 85%-ს ნაციონალი დეპუტატის ძმა, ანდრო გეგენავა ფლობს. ამის შემდეგ განადგურებული ინვენტარის, პროდუქციის, მიყენებული ზიანის ანაზღაურების მოთხოვნით ნონა მარტიაშვილმა ისევ სასამართლოს მიმართა. ამ პერიოდში მისი სოციალური მდგომარეობა უკიდურესად მძიმე იყო. მარტიაშვილი თავისი სასადილოს ყოფილი დამლაგებელი სახლში ცხოვრობდა და დღემდე იქ ცხოვრობს. ყოფილმა მეწარმემ სახელმწიფოს ზიანის ანაზღაურება მოსთხოვა. პირველ ინსტანციის სასამართლომ ნაწილობრივ დააკმაყოფილა მარტიაშვილის მოთხოვნა 118000 ლარის ნაწილში. ესე იგი, დააკმაყოფილა თქვა ინვენტარის ხარჯები, მაგრამ ქონების ნარჩენი ღირებულება ვერ დასაბუთდაოდა. ერთი და იგივე დონის მტკიცებულებები იყო ორივე მოთხოვნასთან დაკავშირებით აუდიტის დასკვნები, რომლითაც დასტურდებოდა, რამდენი იყო ეს ზიანი მიყენებული. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებაში აღნიშნულია, რომ მარტიაშვილის ობიექტის ყოველწლიური ბრუნვა ბოლო 3 წელში 96000-დან 151000 ლარამდე მერყეობდა. სასამართლომ დაადგინა, რომ ობიექტიდან გამოძევებით მარტიაშვილს 119858 ლარის ზიანი მიადგა. მოსამართლე ილონა თოდუას გადაწყვეტილებით ეს თანხა მარტიაშვილისთვის სახელმწიფოს უნდა აენაზღაურებინა.
საქალაქო სასამართლოს ეს გადაწყვეტილება ორივე მხარემ სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრა. ეკონომიკის სამინისტრომ დაკისრებული 19000 ლარის გაუქმება მოითხოვა. პირველ ინსტანციის სასამართლოს მიერ დაკმაყოფილებულ ნაწილში, სარჩელის იმ ნაწილში, რომელიც დაკმაყოფილა, ანუ 19000 ლარის ნაწილშიც სასამართლომ გაუქმა გადაწყვეტილება და ჩათვალა, რომ მარტიაშვილს არ უნდა ანაზღაურება და საერთოდ ზიანი. სასამართლოს ეს გადაწყვეტილება უსამართლოდ მიაჩნია დამოუკიდებელი იურისტი. პატაკი კვიძე ამბობს, რომ მარტიაშვილს ზიანი უნდა აუნაზღაურდეს. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილების გაცნობის შედეგად მივედით იმ დასკვნამდე, რომ ნონა მარტიაშვილის სარჩელი საერთოდ არ დაკმაყოფილდა, გაუქმდა პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება და მას არ აუნაზღაურდა საერთოდ ზიანი, რაც არ მიმაჩნია მართებულად, რადგან ფაქტია, რომ მინიმუმ მიუღებელი შემოსავლის სახით ზიანის დადგომას ამ შემთხვევაში ადგილი ჰქონდა. რომც არ ყოფილიყო დადასტურებული ინვენტარის განადგურების ფაქტი, მიუღებელი შემოსავლის ფაქტი ამ მტკიცებულებებით დადგენილი იყო და სასამართლომ, პირველი ინსტანციის სასამართლომ მიიღო კიდეც გადაწყვეტილება ამ ზიანის ანაზღაურების დაკისრების თაობაზე. მარტიაშვილის მხარემ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრა. რამდენიმე თვიანი განხილვის შემდეგ უზენაესმა მარტიაშვილის მოთხოვნა არ დააკმაყოფილა. სასამართლო მისთვის ზიანის ანაზღაურება ეკონომიკის სამინისტროს არ დააკისრა და საქმის ნაწილი განსახილველად ისევ სააპელაციო სასამართლოს დაუბრუნა. მარტიაშვილის საქმეზე ეკონომიკის სამინისტრო კომენტარს არ აკეთებს. ის როგორც გავარე, უზენაეს სასამართლოში ყოფილა საქმე, ჩვენ კომენტარი არ იქნება სამთავრო. კომენტარის მოპოვება ვერც თავდაცვის სამინისტროსგან მოახერხეთ. წერილობით გაგზავნილ კითხვებზე არ გვიპასუხეს. მარტიაშვილის მდგომარეობა მძიმეა. უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებამ ფინანსური კომპენსაციის მიღების იმედიც გადაუწურა. არა მაქვს საცხოვრებელი სახლი. საცხოვრებელი სახლი რომ ხავდეს, ოჯახით შეკრებილი მეყოლებოდა. არა მაქვს საცხოვრებელი სახლი. ხანვარ ეგერ ზემოთ, ქალბატონთან რო იყავით იქ, აქვე ცხოვრობ ჩემი ნათესავი ხანიმად, ხან მარინა ბებოსთან. მეუღლე და ჩემი ორი შვილი არიან ახალციხეში, მეუღლეს მშობლებთან. იმიტომ ბავშვებს ჭირდებათ სრულფასოვანი გარემო. ბავშვები არიან ჯერ პატარები, 11 და 10 წლისები არიან. ისინი ჩემსავით ვერ ივლიან აქეთ იქით და ამიტომ გადავწყვიტეთ ასე, რომ ბებიასთან ყავს ახალციხეში. ვითი ცხოვრობ, ჩემსავალი რა გაქვთ? სახელმწიფო შემწეობა. 24 ლარი. მე ჩემს მეუღლეს და ჩემ შვილს. ის თანხები რაც აღებული ჰქონდა, გაურმაგდა და გასამაგდა, ანუ პირგასამტეხლოებების და პროცენტების მეშვეობით. იპოთეკი დატვირთული ჰქონდა როგორც საკუთარი, ასევე რამოდენიმე ახლობლის ფინა, რომელიც საბოლოოდ შეეწირა ამ და ანუ ამ საქმეს, იმიტომ რომ ბანკებმა წაიღეს ასე ვთქვათ, როგორც უზრუნველყოფა. ნონა მარტიაშვილი აღმოჩნდა ასე ვთქვათ სულ გადამხდელთა სიაში, ანუ ეგრეთ წოდებულ შავ სიაში და 7 წლის განმავლობაში მას არ აქვს არც უფლება, რომ არც ერთი ბანკიდან აიღოს რაიმე კრედიტი. ზოგადად შეელახა საქმიანი რეპუტაცია, შეელახა ღირსება და პატივი. მოგეხსენებათ ახლა წარმატებული ბიზნესმენი ქალბატონი, რომელიც ძალიან წარმატებულად ცხოვრობდა და დღეს მდგომარეობით არის უსახლკარო, სოციალურად დაუცველი. ქართული სასამართლო ეტაპების სრულად გავლის შემდეგ ნონა მარტიაშვილი ევროპული სასამართლოსთვის მიმართვას აპირებს. მანამდე კი ვაზიანში, ისევ ახლობლის სახლში ცხოვრობს.